Итак, друзья, მეგობრებო, მოხრულივარ რომ ჩემს არხზე ვხდებით. დღეს 2020 წლის 29 დეკემბერია, სამშაბათი. დარწმუნებული არ ვარ რომ ამ ჩანაწერს დღეს ვენახავთ, იმიტომ რომ ის ჯერ ქართულად არის გადასათარგმნი, რათა თქვენთვის უფრო მოსახერხებელი იყოს. ამისთვის არაფერი არ მენანება, ოღონდ სიმართლე გაიგოთ იმ ადამიანისგან, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს პოლიტიკაში მოღვაწეობის და თავისი გამოცდილების გაზიარება უნდა. მე მიმაჩნია, რომ ეს ჩემი მისიაა. მე ვალდებული ვარ ადამიანებს მოუღო ის, რაც ვიცი. იმიტომ რომ მე სამი მოწვევის პარლამენტის დეპუტატი ვარ, ორჯერ კიევის მერად ვიყავი არჩეული. მე იმაზე მეტმა ადამიანმა მომსახლა, ვიდრე თუნდაც საქართველოს პრეზიდენტს. ეს კი იმიტომ მოხდა, რომ კიევის მოსახლეობა მთელი ჩვენი საქართველოს მოსახლეობაზე მეტია. მინდა გთხოვოთ, რომ გამოწერის ფუნქციას და ზარს დააჭიროთ. Там две функции: подписаться и колокольчик. Дех. Если вы их нажмёте, то нам გააკეთებთ машин ყოველთვის ნებისმიერ მოწყობილობაზე. Машинვე გამოჩნდება, რომ მოვიდა ადამიანი. Пришёл человек, რომელსაც თქვენთან ცხოვრებისეულ საკითხებზე უნდა საუბარი. Про правду. Симартлезе да имазе ту როგორ გადაიქცევა საქართველოს მდიდარ ქვეყნად. Ну, я, конечно, მე შევთხოვ უფალს, რომ მომცეს საშუალება. Позволил ოჯახში семью в каждую душу. Титул сагат მოაზროვნე ადამიანის სულში შევიდე. К сожалению, не самцохрот ყველას არ აქვს მოძებული იმის უნარი, რომ ჩემი ნათქვამი გაიგოს. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს თითოეულ ახალ განაცემასთან ერთად ისეთი ადამიანების რაოდენობა გაიზრდება, ვისაც ჩემი ესმის. ღმერთმა დაგვაწუთ, მეგობრებო. ახლა კი საქართველოს ახალ ამბებზე გადავდივარ. ძირითადად მე ვსარგებლობ საიტით ონლაინ საქართველო, თუმცა დღეს მე ინფორმაციას სხვა საიტებიდანაც მაწვდიან. დავიწყოთ. დღეს საერთაშორისო ორგანიზაცია ტრანსნაციონალური საქართველოს მიერ გამოქვეყნებულ დასკვნაში წერია, რომ საქართველოში указано, что органы, ответственные за предотвращение коррупции в Грузии, органовებში коррупция ქთამია генеральная прокуратура უშიშროების სამსახური მე სასამართლოებსაც დავამატებდი они тоже ისინიც ერთ ჯამში არიან როგორც წესი коррупციულ შემთხვევებს უპასუხო ტოვებენ რა არის коррупция ваш коррупция ის შემთხვევაა როცა სახელმწიფოს მოხელე ქვეს პირად ფულს ითვისებს пример коррупции მაგალითები უამრავია И для того, Маштан чтобы бороться, антикоррупционные органы საჭირო. Просто так она не исчезла. Почему все постсоветские ქვეყანა, ღატაკი რატომ არის? Именно რომ чиновники თქვენს ფულს ისე პრობიან, თითქოს ეს მათი პირადი ფული იყოს. Но მაგრამ რატომ ხდება ასე? Ну а как иначе? Аба როგორ იქნება? Что можно? Раунда მოвтховот генералур прокурорсан. Или главы службы. Ушишроების სამსახურის უფროს. Сколько бы ни вот. Рандини Варшлавიც არ უნდა კონდეს მხარზე, თუნდაც საბჭოთა კავშირის маршалი იყოს. Грузии, супергрузии. Но если он ქვენი ქეშერდომია. То он приходит. ქვენთან მოდის და გეკითხება. Что по? Рабогартват батоно. Господин. А как по? Сонайрат როგორ იქნება? А иначе вы его выгоните. Динамдек შემთხვევაში. Кен მას გააქტებთ. Амитом მას აღარ ექნება. И дорогих машин. Ахали сахли да თუნდაც 10 ახალი ბინა და ძვირადღირებული მანქანები. ეს თქვენზეა დამოკიდებული. А как же сделать, чтобы Раунда ვქნათ რომ თქვენზე არ იყოს დამოკიდებული? Амитом არის არჩევის სპეციალური პროცედურა საჭირო. Поэтому я не имею Амитом მე არ მაქვს პირადი პრეტენზიები კონკრეტულ პროკურორებთან ან მოსამართლეებთან. Исини постсоветских ქვეყნებში ყველგან ერთნაირები არიან. Им миром мазан. Исини მხოლოდ они служат ხელისუფლებას ემსახურებიან. И не имеют სხვანაირად მოქცევის შესაძლებლობა არ აქვთ. А если в ком-то проснётся თქვენგანში სინდისი გაიღვიძებს და ითვლის. Он скажет: "Нет". Ара батоно. Ты плохой. შენი ხალხისთვის ცუდი მმართველი ხარ. Ну его в тюрьму посадят. Вас машинვე ციხეში გაუშვებენ. Бывает. А с этим тройбиц хдеба. Ну и тюрьма бывает тоже. Так что Амитом забыли. Дай вицхет. Другой вопрос, что я. Скажем, хвала, магалитет ме. Пример. Хотя Ромасац у меня есть украинец дамсахуребули прокурорის წოდება მაქვს. Прокурор Украины и украинец заслуженный дамсахуребули юристიც ვარ. მეცნიერებათა კანდიდატიც და საკანდიდატო ნაშრომად მქონდა თანამდებობრივი მიტაცებების გამოძიების მეთოდოლოგია. Никогда бы не пошёл на такую должность. Амитом მე ამ საკითხში კარგად ვერ ვარ.
მე ასე თანამდებობაზე არასდროს არ დავთანხმდებოდი, იმიტომ რომ ის ვის უნდა ემსახურო? ხალხს არა. დავდავოთ ეს საკითხი. მე გეტყვით, სხვანაირად როგორ უნდა გაკეთდეს ეს საქმე. უკრაინაში შექმნეს ანტიკორუფციული ორგანო. მას გამოძიების ეროვნული ბიურო თუ რაღაც მსგავსი ეწოდება. შემოკლებით ნაბუ. ის შექმნეს ამერიკული FBI-ის მოდელის მიხედვით. В Америке. Его мисс Метаурс арнишнос президенти, арт парламенти, арт депутаты. Мисс Мохсна შეუძლებელია. Как его назначить? როგორ დანიშნეს? Это была ошибка. Ეს ერთ-ერთი თაღლითი და курди президентის შეცდომით მოხდა. Когда он шёл, როცა ის ხელისუფლებაში მოდიოდა, მან ბევრი დაპირება გასცადა. Ну и первое პირველ ეტაპზე ეიფორიაში. Он захотел Ман Украинელი ხალხისთვის საჩუქრის გაკეთება გადაწყვიტა და ეს ორგანიზაცია შექმნა. უკრაინაში ყველაზე ცნობილი და ხალხისთვის სანდო საზოგადო მოღვაწეები აირჩია. Своём ისინი большая страна. რთული პროცედურების და ლამის სიცრუის დეტექტორის გამოყენებით არჩევდნენ. ვინ უნდა დაენიშნათ ამ თანამდებობაზე? Определяли кого они могут поставить. Савалдебулуа. გამოცდილება надо უნდა ცხოვრობდეს მოკრძალებულად, უნდა ქონდეს უსიკლო რეპუტაცია. უნდა ითქვას, რომ ამერიკაში მოსამართლეებად 60 წელს გადაცილებულ ადამიანებს ნიშნავენ. ასე დროს ადამიანზე ეშმაკეული ძალები აღარ მოქმედებენ. ცხოველური ინსტინქტები გამქრალია. ამ დროს ადამიანი იწყებს ცხოვრებას, არც დაფიქრებას, მისთვის ამ დროს სინდისი ხდება მთავარი. თუ რა თქმა უნდა ის გააჩნია, რადგან ის ბევრს არ აქვს. სწორედ სინდისი გვაკავშირებს ღმერთთან. ამ დროს სინდისი ხდება მთავარი. დაუშვათ აირჩიეს. ეს ადამიანი. დღეს კი რა ხდება? დღეს ამ ორგანომ უკრაინის გენერალური პროკურორის მიმართ აღძრა სისხლის სამართლის საქმე იმის გამო, რომ მან იმ ჩინოვნიკს მიაწოდა საიდუმლო ინფორმაცია, რომლის პასუხისგებაში მიცემასაც ნაბუ აპირებდა. ამ ორგანიზაციამ ისეთ ადამიანებზე აღძრა საქმეები, რომ თქვენ ვერ გიწარმოიდეთ. ახლა გაიგეთ, რისთვისაც გჭირდებათ ეს ინფორმაცია პირადად თქვენ. მე ხომ იმის მომხრე არ ვარ, რომ ყველა დაიჭირონ. ამით არაფერი შეიძლება, მაგრამ თავად წესრიგი შეიძლება. შეიძლება სახელმწიფოს კუთრინი ფულის განაწილების წესი. მაშინ როცა ადამიანები თავიანთ სახელმწიფოს ხვდნენ, მათ შორის საქართველოს, Они дали возможность. მათ სახელმწიფოს ბიზნესის დაკავების შესაძლებლობა მისცეს. რომელი ბიზნესი? გადასახადები, საკრეფა, იმპორტი, ექსპორტი, ლიცენზიები. კიდევ 1000 ფუნქცია, რომლებსაც ბიუჯეტში ფული შემოაქვთ. Что такое бюджет? Это бюджеты. Это ეს უზარმაზარი ტომარა. Ну, пусть он будет. Да уж, отром ламази ტომარა. Чтобы он вам понравился. А в нём თქვენ რომ მოგეწონათ. Валюта, бриллианты. Машики валюта, бриллиантები, ოქრო, თელი ეროვნული სიმდიდრეა. И сегодня парламент бюджет საქართველოს პარლამენტი განიხილავს. Обсуждает этот бюджет. Но чтобы они не решили. Раз არ უნდა გადაწყვიტონ, როგორც კი бюджетს განიხილავენ. То есть они сошьют этот мешок. Моуკრავენ ამ ტომარას. И в него და მასში მთელ ამ ფულს მოათავსებენ. То дальше премьер-министр. Что такие премьер-министры? Уназილებს სამინისტროებს ამ ტომრიდან ფულს. სამინისტროები კი ქვემო დგომ სტრუქტურებში ენაწილებენ ამ ფულს. Но что происходит во всех? Როგორ ხდება ეს პოსტსაბჭოთა ქვეყნებში? В этот бюджет машинные бурги ерчоба дрели и начинает და მასში კეთდება ხრელები. Что это за? Რა ხრელებია ეს? Магалита. Даушот министрс გამოყოფილი აქვს რამდენიმე მილიონი. Возьмём самое. Тундац нигбебис შესაძენ. Масок от какой-то болезни. Но у него есть дядя или тётя. Ан намидан меугле. Там კიდევ სხვა ვინმე ხავს. И он მასთან სხვადასხვა კომპანიები მიდიან და იუბნებიან. Ну, к нему приходят задварт. И говорят: "Мы готовим рагат саконели одно ла". Ert larat. Он говорит: "Иски пасухопс аричхаро. Я тебе дам человека. Мешен кац გამოგიყობ. И ты поставишь мне ამ ნიღბებს. Эти маски по 10. А ты ларад მომაწვი. Но из них 8 лари или 5 лари. Рва ан 5 ларс шен ам кац ан Вот это ам кац мисем. Или вот это я тёте. Поэтому у гаранеше ასევე არსებობს ლუსტრაციის კანონი, который позволяет საქართველოსაც ჰაერივით ჭირდება.
იმისთვის რომ ანტონ არაში მოთავსებული ფული პირადად შენთან მოხდეს. ჩემო მეგობარო. ანუ ფულის ის ნაწილი, რაც კანონით გეკუთვნის და არა მთელი დომარა. Лустрации с короники амбокс. Ховели чиновники, санам танамдебоба сикавэпс. Он дивалдебулия да декларирос миси конеба. Вот он идёт в парламент или, ну, парламент нет, это парламент яр гамодгиба магалитат, радган арчевити органуа. Магалитат мидис министра. Там они по-своему. Парламент яр назилепс са министрос фулс. И у него там есть методы. Что-то есть. У него, например, есть две квартиры или. А министр рагац конеба აქვს. Вкват. Жена умеет. Ориан ერთი ბინა აქვს. ერთი აგარაკი, ცოლი კარგად აცხობს ხაჯაბურს. Вообще, ვიკარ ქართულ სკოლაში სწავლობენ. Но поскольку декларацию должен подавать. Манес декларация ყოველ წელს უნდა ჩააბაროს. То в следующем году смотрят. Эс декларациები ნებისმიერ მომხალაკემ შეიძლება ნახოს, თუნდაც ნებისმიერ მაღალთიან სოფელში. А у него, оказывается, две квартиры или три. მეორე წელს უკვე 2-3 ბინა აღმოაჩნდა. ცოლი კი ბიზნესმენად გადაიქცა. თელი ცხოვრება სამზარეულოში ტრიალებდა. მარ სამსახურში აცილებდა. ჩანდასაც კი ულაგებდა, რომ არაფერი დარჩენოდა. და მოულოდნელად ის უკვე მილიარდობით დოლარის ღირებულების ბიზნესს მართავს. უკრაინაში ერთი გენერალური პროკურორი ყავდა, ლუცენკო. სასაცილო ადამიანი. შესაძლოა 5 თუ 10 გენერალური პროკურორი იყო უკრაინის ისტორიაში. Или 10 за всю историю Украины. 9 из них живут в Лондоне, საუკეთესო უბნებში ცხოვრობს. Поработали на Украине. Имущавес Украинеში და კარგად არიან. Как хорошо. Но последний вот был Луценко. Мы с ним Мастан Сулда пирисперебам ხდა. Потому что я Мыс давадана შეულა იმაში რომ ქალაქების მერებს აშანტაჟებდა. Да мат мицепс тхоуда. Я его послал на 3 буквы. Мис ერთად იმას გაუშვა. არ ვიცი ქართულად ამ სიტყვაში რამდენი ასოა, მაგრამ უკრაინულში 3-ია. И первое არ დავასახელებ ამ სიტყვას, მაგრამ პირველ ასოს ვიტყვი. ეს არის ხ. Она буква Х. Вот я его взял и послал. Мец манд გავგზავნე. И он после этого меня сам. А мичем так ман чеми девна დაიწყო. Ну, сейчас ахла ситуация пирихита. Мне всило ყველას დაუკიცო, რომ ген прокурорის პასუხისგებაში მიცემაც შესაძლებელია. Вот времена эти наступают. Ахла სწორედ ეს. Сейчас აღიძრა საქმე ген прокурорის ძირაღზე. Вот. Но почему я потом გამიხსენე ეს კაცი? А он был когда-то ოდეს კაცის შსს министриц იყო. Сам он Тавадис из семьи коммунистов. Его коммунистების ოჯახიდან. Молодმილად მისი ცოლი უკრაინაში. Его жена стала одним из самых ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ბიზნესმენი გახდა. Когда стали როცა დაიწყეს გარკვევა ეს როგორ მოხდა? აღმოჩნდა რომ მან თავის ცოლს მისცა ლიცენზია, რომლის მიხედვითაც 500,000 უკრაინელი პოლიციელი ვალდებული იყო მისი კომპანიით ესარგებლა სატელეფონო კავშირისთვის. Осуществлять разговоры по телефону. Ну какую-то такую. Рагац амдагвари сахме иго. Конечно, это миллиард. Так помню, миллиардებზე იყო საუბარი. Эс фирма модзебнес да, так помню. То у неё, ну, фирму нашли. Эс инкали сахалзе арагмочта да регистрировали. Зарегистрировала в этой фирме, а Вигац мат нацробзе иго оформлебули, რომელიც ცხოვრობდა სოფელში. А знакомая жила в селе. Ну вот как гар. Бастан журналистები მივიდრე. Пришли к ней корреспонденты, она доет. Иски Андрос дрохасველი და А у неё на счету Мисангарюшеки особит миллионы долларов иго. Сотни миллионов. Спрашиваю. Эгитхебиан. Где? Садарис эс пули. У коровы внутри смешно. Сазацилуа. Сатирали ромари. Ам бюджетис томараши, რომელიც დღეს парламентმა მიიღო. Все чуди чиновникები. Нехорошие дяди чиновники пытаются. Расчезлеба диди хрелების გაკეთებას. И, конечно, из него высыпаются деньги. Одному лицензия миссис упасот. Бесплатно. Схвепс рагац. Там какие-то Шегаватებს დაუწესებენ. Кому-то землю, ვიღაცას какое-то имущество государственное. სახელმწიფოს კუთვნილ მიწებს ან ქონებას გადაუფორმებენ უფასოდ. Садрац. Обычные пасиан мигбепс. Гатмагებულ. Фасადიყიდიან. Увеличение цены. И вот ქონების დეკლარაცია კი. Декларирование. Араძლებს чиновникс имис. Не даёт возможности чиновникам никак обогатиться, показывая, где оно находится. И сегодня все украинские власти объединились против этого НАБУ и пытаются ликвидировать эту организацию.
საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩინოვნიკებს ქონებრივი დეკლარაციების ჩაბარება აეკრძალოთ. თითქოს ეს მათ უფლებებს არღვევს. საწყალი ჩინოვნიკები. Украинаში ისინი იტანჯებოდნენ, როცა თავიანთი ქონების დადეკლარირება უწევდათ. იტანჯებოდნენ. ის როცა თანამდებობის დასაკავებლად ვიდიოდა, ხალხს პირდებოდა, რომ მათ ემსახურებოდა და მათთვის იბრძოლებდა სისხლის უკანასკნელ წვეთამდე. Да, а мишемде гратом мамоцмет. Санам асети შემოწმებები არ იქნება. Санам ნაბუ არ დაიწებს სისხლის სამართლის საქმეების აღძრას, თუნდაც საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის წინააღმდეგ არაფერი არ გამოვა. Правда, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ როცა ნაბუს საქმეები სასამართლომდე მიაქვს, იქ სასწაული ხდება. Მოსამართლეები ამ საქმეებს არც კი განიხილავენ. Да словит асе ацбрят аровец. Выгонят с работы. Арцарамин ганихилавс, радган асет мосамртлес машинве гаагдебен. Тавис мхрев ки масац хавс. Все не учатся дети уже, это что же? Зацаловен бавшеби эсацхомунда чацелос. Радом гас агмочтнен чиновники швилеби ригити картули школидан швейцарул школаши. Садац эрти бавши савли сапасури 100000 доларамдец ки ацес. Асети амбебия. Сва ахали амбебиц арис. Ай эроноли банкис ганцхадебит. Сакартвелос сагарео давалианеба шеадгенс 19.7 миллиард долларс. Хмерто шенгвишвеле. Смотрите. Ай нахет. Ратом варим валеби синаагдеги. Проблемсат საქართველოს უკრაინა იღებს. Имитом რომ. Потому что если бы თუ არ მოიპარავენ. Тех денег, ჩვენ სამშობლოს მიერ გამომუშავებული თანხა ყოველას გვეყოფოდა. Хватило бы каждому. Но чиновникам ეს არ ყოფილით და კიდევ მეტი უნდათ რომ მოიპარავენ. Как больше. Ну, без როგორ მოიპარავენ, თუ ქვეყნას ფული აღარ აქვს. Машин Америкастан. Ан схваფეგრებთან მიდიან და სწხოვენ. მოგვეცით კრედიტი და ეკონომიკას ამაღორძინებთ შინაგდებ შემთხვევაში დავიღუპებით. ისინი აძლევენ კრედიტებს. Если вы не контролируете. Да мере садмис ეს ფული. Если вы не контролируете, куда тратите? როგორ ხარჯავთ чиновники ფულს, როგორ გაიგებთ садмис ეს ფული? Некоторые мне говорят, что я не могу не быть. Ратом ყვებით ასეთ სევდიან ამბებს. ჩვენ რა შეგვიძლია? А что мы можем сделать? Тут ქვენ არ გააკეთებთ რამეს. ქვენ მაგივრად ვინ გააკეთებს? მე ხომ რევოლუციისკენ არ მოგიწოდებ. თუნდაც ტვინებში უნდა შეიცვალოს რაღაც. ამის მერე ვისაუბრებთ კარგამბებზე. Вот так вот. Машасе. По заявлению лидера Левос лидерис Мамука Хазарадзис განცხადებით ბიძინა ივანიშვილი ისე მართავს საქართველოს როგორც ვლადიმერ პუტინი რუსეთს. მე უნდა გითხრათ რატომ არის ჩემი გადაცემები სანდო. ეს განცხადება სიმართლე არის. ივანიშვილს ძალიან კარგად არ ვიცნობ, მაგრამ რამდენჯერმე შევხვედრი ვარ მას. ის საბჭოთა ადამიანია, რადგან სხვა შემთხვევაში საქართველოს შეცვლილი იქნებოდა. ის კი არ შეცვლილა. თუმცა მისი ხელისუფლება ყველაზე მეტად მიესადაგება ქართულ რეალობას. Потому что он хотя бы не Судис дарс. Ну, я не говорю, ни хорошего, ни плохого, я не знаю. Радган მე ასე კარგადაც არ ვიცნობ მას. Я говорю только о том, что იმას მომბობ, რომ პუტინი რუსეთის მეფეა. В России. Иванишвили не хочет. Мефоба არ უნდა. Другой вопрос, что საქმე ის ადამიანები, რომლებიც მის გარშემო დარბიან. Давки საბჭოთა ადამიანები და ამას все чиновники его. თავისებურად აღიქვამს. ყველა чиновники მის ინათესავია, მისი ბიძაშვილები თუ შორეული ინათესავები, ვისაც ის ენდობა. ის კი ნაძირალებს ენდობა. ბევრ ნაძირალას, თუმცა ყველა ნაძირალა არ არის. ზოგი მინისტრი ხომ წმინდანია, მათ ზურგზე თეთრი ფრთებიც კი ეზრდებათ და ფრენა შეუძლიათ. могут лететь. Не хочу. Агар гавакс. Не моя задача. Чем им мизани критика арас. Мы аравис арва критике. Мы хлод имас мамбоп, რომ ეს ადამიანები ფული საშოვნელად დარბიან. Сегодня в постсоветском обществе политика. Политика ფულის შოვნის ინსტრუმენტია. Зарабатывание денег. Вот что. ეს არის ყველაზე დიდი საშინელება. Амитом ეს პოლიტიკოსები დიფირამებს უმღერიან და მას გონია რომ რაც უფრო კარგად აულოკავენ უკანალს, მით უფრო ერთგულები იქნებიან ისინი. ისინი ხომ მას მეორე დღესვე დაივიწყებენ. დაწყევლიან და დაჭერასაც კი დაუპირებენ. მოვლენების განვითარების სხვა ვარიანტი არ არსებობს. არ უნდა დაუჯერო იმათ, ვინც გლოკავენ. Ну, это другой вопрос. ეს სხვა საკითხია. Он, конечно, не будет. ის რა თქმა უნდა პუტინი არ არის. Вот. Тумца,
ნაკლები ყველა ადამიანს აქვს. ამაზე აღარ მინდა საუბრის გაგრძელება, რადგან ცოტა ინფორმაციას ფლობ. მეტი რომ ცოდნო და მეც მეტყოდი. მხოლოდ ის ვიცი, რომ მას საქართველო უყვარს, თავისებურად უყვარს. მან საქართველოსთვის ბევრი გააკეთა თავის დროზე. ამას ვერ წაართმევ. სხვა საკითხია ის, რომ მას ანტიკორუფციული ორგანოები სჭირდება, რადგან თუ ის მათ არ შექმნის, მაშინ მასაც სააკაშვილის ბედიელის. ადრე თუ გვიან ასე იქნება. თუ ამას გაითვალისწინებს, ის დარჩება ისტორიაში რეფორმატორის სახელით. Елена Хоштарием датова партия Европული საქართველო. Она заявляет, მან განაცხადა, რომ გადაწყვეტილი აქვს დამოუკიდებლად გააგრძელოს პოლიტიკური მოღვაწეობა. Скажи вам честно. გულახდილად გეტყვით, რომ что არ ვარ ახრთოვანებული. Я не в восторге ни от каких парламентов. Парламента я их не знаю. მე მათ არ ვიცნობ. Но есть только из какой-то რომელიმე პარტიიდან. ვინმე მიდის იმ ლოზუნგით, რომ ის სამართლიანობისთვის იბრძვის, მაშინ ამ პარტიაში ყველაფერი რიგზე არ არის. ცოტა ხნით ადრე კი ამ პარტიის მეთაურს ფეხებს უკოცნიდა. იმ ადამიანს, რომელიც სიებს ადგენდა. Я тебе скажу, возьми მე შენ ვალში არ დაგრჩები, ოღონსიაში შემიყვანე. Тот берёт. Исиц танахма და აი ეს უკვე პარლამენტშია და აცხადებს არა ახლა მე სხვა პოზიცია მაქვს რა სხვა პოზიცია თუ ასეა მაშინ მოყევი რა პოზიცია გაქვს გაქვსნი ამ სტატიას და ვნახოთ რა პოზიცია აქვს ელენე ხოშტარიას так вот у меня интернет это действительно ეს ნამდვილად არ არის პარტიიდან გაქცევის მცდელობა как некоторые хотят представить ეს უნდა წარმოაჩინონ ზოგიერთებს говорит бакрадзе აცხადებს ბაქრაძე მისი по поводу его წასვლის შესახებ აბა რა უნდა თქვას იმას ხომ არ იტყვის რომ ეს ცუდია плохо ну партия партияс да есть да сварамес ვერ იტყვის не написано ის ის კი არწერია ამ ქალბატონმა რა განაცხადა არც არაფერი არ განაცხადებია არაფერი Ничего за этим не стоит. Амис უკან არაფერი არ დგას. Нет идеи. Ар არის იდეა. Ничего нет. საერთოდ არაფერი არ არის. არის ელენე ხოშტარია, რომელიც ვიღაცა სადღაც გადაიყვანა. ვიღაცა პარლამენტში უკეთეს თანამდებობა შეპირდა. ან ვინმე უკეთესი თანამდებობები შესთავაზა მისი ნათესავებისთვის. დამიჯერეთ. Если пока ამ საკითხს რომ ჩაუგრმავდეთ, მიზეზებს მოვძებნით. Но это не будет. ეს მიზეზი არ იქნება საკუთარი ხალხის სამსახური. Это будет ეს იქნება რაღაც სხვა, რომელიც ჩვენ არ ვიცით. А которое мы не знаем. Но она, რაღაც, ну, она какая-то адвилат гасагеби ადამიანური მიზეზი იქნება. Хотя все в парламент, они обязаны служить. В парламенте мидис валдебулия ხალხს ემსახუროს. Ничему другому. სხვა მიზანი მათ არ დაქონდა. მართლმა პარტიამ ქართულმა ოცნებამ საჩივარი შეიტანა ოპოზიციური ტელევიზიამ თავარი არხის წინააღმდეგ. ეროვნულ კომისიაში იმის გამო რომ ამ არხმა მის ეთერში არ განათავსა მათი წინასაარჩევნო რეკლამა. მეგობრებო, მე ვიტყვი რომ ეს სწორია. ეს არხი უარს აცხადებს თავისი ფუნქციების შესრულებაზე. машин, როდესაც მას ლიცენზია აქვს გადაცემული და ვალდებულია ყველა პარტიას მისცეს საშუალება ფულის არასრულ რეკლამა განათავსოს. ეს ჩემ არხზეა მარტო შესაძლებელი. მე ვწყვეტ ვის მისცეს სიტყვის თმის უფლება. თუ ნაძირელა არ მისცემ, თუ კარგია კი ბატონო. მოუყევით ხალხს სიმართლე, რადგან მას სიმართლე სჭირდება. თუ კი შენ ლიცენზია გადმოგცეს и тебе выдана лицензия, то ты обязан. Валдебули харес гаагет. Другой вопрос, что Сва сакмея ис ром. Карту оценებას. Небесмир სხვა პარტიაზე მეტი ფული აქვს. ეს უ სხვა ისტორია. Поэтому нарушил, конечно. Дарღვევა, რა თქმა უნდა, дарღვევა. По словам министра труда. Жандацвиса და სოციალური დაცვის მინისტრის. სიტყვით, который нифига не. რომელიც არ არსებობს, რადგან მე კარგად ვხედავ სინამდვილეში რა ხდება. განაცხადა რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში შეტანილია ცვლილებები და ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობას სახელმწიფო დააფინანსებს. კარგია. Это что? რატომ გააკეთა ეს განცხადება? Зачем сказала министрма великая Екатерина Дидма. Это что? ეს რა? წინასაარჩევნო დაპირება თუ რეალური ცვლილება? Какие-то вещи который можно понять. А зачем мамобс? Гуритавада царицис. Она даже не знает, что если министр что-то говорит, министр тура месамбобс. Амас халхистис უნდა ამბობდეს. Наход ра განაცხადა халхистис ელენემ. Ай ра утквамс. Два слова. Ორი სიტყვა. Ничего нового. Ахали араფერი. Ежегодно бюджетный пациентისთვის გამოყოფილი ყოველწლიური ბიუჯეტი 8000 ლარით გაიზარდა. Мере ра. Карგი თუ чуდი? Это, конечно, лучше, наверное, чем. Имасаджубებს რაც იყო. Маранде-рандენი იყო, არ ვიცით. Ну
В общем, ერთი სიტყვით. Это ეს არის предвыборная Екатерина Тигарадзის წინა საარჩევნო ან არჩევნების შემდგომი ბოდვა. Потому что если бы это было что-то другое, ეს რომ სხვა რამე ყოფილიყო ამ შემთხვევაში, აგვიხსნიდა. А каких льгот? Რა დახმარების გამოყოფას აპირებს სახელმწიფო ამ გაჭირებული ადამიანების დასახმარებლად? А я многих лично знаю. Ბევრ ასეთ ადამიანს პირადად ვიცნობ. Екатеринесგან განსხვავებით. Парламентის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მიხეილ სარჯველაძის განცხადებით ამნისტია 800 პატიმარს შეეხება. ანუ ამნისტია გამოცხადება. ამნისტიას პრეზიდენტი გამოაცხადებს. მას გადასცემენ მონაცემებს იმის შესახებ, ვინ უნდა შეიცვალოს. იმედია ეს ისე არ გაკეთდება, როგორც ერთ დროს ერთმა ქალმა გააკეთა, რომელიც ამნისტიის პროცესს ხელმძღვანელობდა. იმ დროს კი დეპუტატი იყო ოცნებაში. Когда-то при грузинской мечте. Гмертма. Ну не дай бог. Аркнас, имитом ром исети хмеби дадиуда. Ром садгац миси дис са адвокато компаниис офиси иго. С адвокатской компанией. Так вот, часть амнистирования. Амнистиребули ადამიანების ნაწილი კი ამდიდებული ხალბატონის დის კომპანიის მომსახურებით სარგებლობდა. Этой великой. Да пульс. Женщин. Мати дацвиствис. Переводили деньги за защиту. Ну это чистая коррупция. Коррупция. Гмерт Маркнас ромес განმეორდეს. Но пусть мои. Да ещё мы ситყვებით генералური прокурори დაინტერესდეს და კარგად დააკვირდეს, იქნებ ისინი არ გამოუშვია. Винц უნდა გამოეშვა. შეიძლება და ასე მომختارიყო, რა თქმა უნდა. თუ მათ ინტერესებს მისი დაიცავდა, ყველაფერი შესაძლებელია. რამდენი გამოიმუშავეს ამ საქმით? რამდენი ადამიანი გამოუშვეს? А может, შეიძლება არაფერიც არ უშოვია. Для гостиницы Зантрис курортებში განლაგებული სასტუმროებისთვის საშემოსავლო გადასახადები გადავადდება. მშვენიერია, თუმცა მთავრობამ უნდა იცოდეს, რომ ევროპულმა ქვეყნებმა თავიანთ მოქალაქეებს, რომლებსაც ბიზნესი აქვს, უპროცენტო კრედიტები დაურიგეს. Ირუბებში როცა когда ეს დაავადება болезнь не даёт возможности нормалურად მუშაობის საშუალებას არ იძლევა, როცა ქუჩაში გასვლა შეზღუდულია, ბიზნესი ნადგურდება. Невозможно работать, бизнес упал. Друзья, მეგობრებო, в правительстве не забудьте. Თავრობამ უნდა გაითვალისწინოს, რომ ბიზნესმენებზე დამოკიდებული ბიუჯეტში შემოსული თანხები და სამუშაო ადგილები მიეცით მათ კრედიტები. ბოლოს იახლე. მიტროპოლიტმა იოანემ რამდენჯერმე მოიხსენია ებრაელი ხალხი. ერთი სიტყვით მიტროპოლიტი იოანე ანტისემიტია. ბატონო იოანე, თქვენ ღმერთს არ ემსახურებით, როცა სხვა ერთს წყევლით. მე ბევრ ქართველ ებრაელს ვიცნობ. Но я говорю, что ქართული კულტურის так воспринять грузинскую ასე შეთვისება დაუჯერებელია. Это ისინი такие патриоты. დიდი პატრიოტები არიან. Я хла ისრაელის ტერიტორიაზე ვცხოვრობ. ბევრ ადგილობრივ თან მაქვს ურთიერთობა. მათ ისე უყვარს საქართველო, როგორც ბევრ ქართველს არ ეყარება. ისინი плачут, они მართლაც ირიან ამ ქვეყნისთვის. თავიანთ სინაგოგებში საქართველოსთვის ლოცულობენ. იმისთვის რომ ხალხმა უკეთესად იცხოვროს. როცა ისეთი ადამიანები გამოხდებიან, რომლებიც სხვა ერებს შეურაცხყოფას აღენებენ, მაშინ то амиси мизезит იარსებებს. მიზეზი კი აქ არის. ევრეები давно не самые богатые. ევრეები ნამდვილად არ არიან სოფლიოში ყველაზე დიდარი ადამიანები. ევრეელიერი არც ყველაზე კარგია და არც ყველაზე ცუდი. ჩვეულებრივი ხალხია. ისეთები ადამიანები არიან, როგორც ქართველები. ბატონო იოანე, Господь говорил любить. Упал матква гиყვარდეთ, терешენიო. Но евреи. Ебраელები კი საქართველოს მტრები არ არიან. Это нельзя. ეს არ უნდა დაივიწყოთ. Я живу на территории. Мы ხლავ ისრაელში. Израиля. Ну ста. საქართველოში ან უკრაინაში ვერ ვიცხოვრებ. Я не могу на границе. Чем წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეს აღძრავენ, რამეს მოიგონებენ და მეც ციხეში ჩამსვამენ იმის გამო, რომ ჩემი ხმა ნაკლებად გაიგონონ, რადგან ციხეში კომპიუტერს არ მომცემენ. Было слышно мой голос, потому что там не дадут мне компьютер. Нет. მე იქ არ წავალ. Я буду მე საქართველოს და უკრაინის დახმარებას გავაგრძელებ. А в Библии сказано. Библия შეიძლება პირველად იყოს სიტყვა და სიტყვა იგი იყო ღმერთი. Слово было Бог. Это самое. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის, რაც ჩემ თითქმის 60 წლიანი ცხოვრების მანძილზე ვისწავლე. Мы ახლა იმის ცხოვრობ, რომ ცხოვრების არს მოგრმავდები. Христос განვლე ეს წლები. Რა უნდა გავაკეთო ცხოვრებაში იმისთვის, რომ ცოდვები გამოვისყიდო?
Что могу делать? Рад чем изле имас вагетеб. И буду делать. Кидев гавагетеб. И нравится это. Мне нравится интересовс моцонс ту ара эс украинисан საქართველოს ხელისუფლებას. Мне ადამიანები მაინტერესებს. Их мышление. Мати азроунеба. Сейчас на странице Амгверзе асати комментарии чиндеба. Сам похож. Бомж гавхар. Шегизло исе гецхора, როგორც მოგინდებოდა, სადეტენებოდი, ვის აკრიტიკებ. Ну да. На кого бы я не был. Вися царунда вгавде, ყველაფერი царсულშია. Вот. Всё позади, всё при мне. Залауфлеба, пули, дидеба. Слава, всё это было. ყველაფერი იყო ჩემ ცხოვრებაში და იმედი მაქვს, რომ კიდევ იქნება. Я молюсь сегодня. Мы დღეს საქართველოსთვის და უკრაინისთვის ვლოცულობ. За страны, им ქვეყნებისთვის, რომლებსაც საკუთარ სამშობლოდ მივიჩნევ. საქართველოსი სახლი მაქვს და იქ ვაპირებს სიკვდილს. Именно потому, საქართველოსი ასეთი სახლი ჯერ არავის აუშენებია. Это целый сасахлия. Во славу. Им ქვეყნისა დიდებლად, რომელმაც მოქალაქეობა მიბოძა, ჩემთვის რთულ პერიოდში. Временно, я поверил. Ყოლად ვენდე მაშინ იმ ხალხს, თუმცა სახლი дом ყოლად არ ამიშენებია. Завтра 31 დეკემბერს კომულიჩი ფოიერვერკი იქნება. С 2012 წლიდან საქართველოსი ქველმოქმედებით ვარ დაკავებული. ყოველწელს მე ძვირადღირებულ ფოიერვერკს ვაწყობ. ასეთი თბილისშიც კი არ იქნება. მიბრძანდით ხობოლიჩი და ნახავთ. Я хочу, чтобы მინდა რომ ახალ წელს ადამიანებს საუკეთესო განწყობა ჰქონდეთ. Настроение. Чтобы они знали, что не все продаются в жизни. Что есть слой. Дарсебокс сиқварული ადამიანების მიმართ. Люблю вас, друзья. Миყვარხართ მეგობრებო და გისურვებთ რომ ეს დღე იყოს ყველაზე ბედნიერი ჩვენს ცხოვრებაში. Усминет ჩემს მართალ ახალ ამბებს. ჩვენთვის ასე საუბარი ადვილი არ არის. ძალიან ვიღლები, მაგრამ ვალდებული ვარ ეს გავაკეთო. ეს ჩემი მისიაა უფლის წინაშე. Спасибо. Გმადლობთ. И да. არ დაგავიწყდეთ მშობლებთან დარეკვა. Это самое важное. Это самое უფრო მნიშვნელოვანი ერაც შეგიძლიათ დღეს გააკეთოთ. Мы не совершим революцию. Ერთ ჩვენ რევოლუციას ვერ მოახდენთ, მაგრამ თანდათანობით მოახდენთ მას ჩვენს გონებაში. Но то, что родители вас ქვენ ჩვენმა მშობლებმა აღზარდეს. Самцохаро ჩემი მშობლები ცოცხლები აღარ არიან ღმერთმა განათლოს მათი სული. მშობლები თქვენთვის საკუთარ სიცოცხლესაც კი დათმობენ. უფლის მიერ მოცემული ერთ-ერთი მცნება გვასწავლის. პატივიეც მამასა შენსა და დედასა შენსა. Амас хират вамбовди украинის парламентში და უკრაინელმა ხალხმა ეს სიტყვები კარგად დაიმახსოვრა. მათ ამით დაამახსოვრდა ჩემი გამოსვლები. წარმატებებს და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ ნახვამდის. Пока.